საქართველოსთან სოფლიოს მიმდინარე მოვლენების სიღრმისეული ანალიზი. კითხვები, რომელსაც მას მედია არ სვამს და ხედვები, რომელიც დაბუდადებულია. ყოველთვის შაბათს 18 საათზე. ილია ლობჟანიძის პროტესტი. რადიო საქართველოს ხმა. გამარჯობა, მე ვარ ილია ლობჟანიძე, ეს არის პროტესტი რადიო საქართველოს ხმაზე. და დღეს ჩვენი სტუმარი არის ქაბატონი მამისა ჯაფარაშვილი, იმიტომ რომ გაიცა ხმა მაღალი დაპირება და დეტალებშიც კი ჩავიდნენ, საიდან და როგორ მოიძებნენ იმ თანხებს, რომ ადამიანებისთვის ჩამოეჭრათ ვალები, ანუ შავისის პროექტი, როგორც განცხადდა. ამიტომ ქაბატონ მამისაზე კარგად, ჩემი აზრით ეს საკითხი არავინ არ იცის, ყოველ შემთხვევაში ჩემ სანაცნობოში და სოციალურ წრეში. ქაბატონ მამისა, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით სტუმრად და მინდა ჯერ დავიწყოთ თქვენი ანალიზით, რა ხდება საერთოდ ამ არჩევნებში, ამ მეორე ტურში, პირველ ტურში, რაიმე თუ ვისწავლეთ საზოგადოებრივ და შემდეგ უკვე მინდა დავიწყოთ თქვენი აზრით, რა არის ეს ვალების ჩამოჭრის საკითხი, შავისიების საკითხი, რამდენ ადამიანს შეეხება და იქნება თუ არა რეალურად ეფექტური იმისთვის, რომ ადამიანებმა შეძლონ ამოსუნთქვა და როგორც ტელევიზიიდან გვეუბნებია სხვადასხვა ადამიანი ახლიდან ცხოვრების დაწყება. მიესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს, მადლობა მოწვევისათვის და მინდა მოკლე ანალიზი გავაკეთო საერთოდ, ნუ პირველში არჩევნებზე, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ამტკიცო ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ ეს 600,000 ადამიანისთვის ვალის ჩამოწერა და ანუ შავისიიდან ამოღება მისი არ უკავშირდება არჩევნებს, ეს რა თქმა უნდა ქართულ ანდაზას მაგონებს, მამალი რომ ვიპარაკაცო და კუდი რომ ვიჩანდა და არა ვიძახ და ისეთ სიტუაცია ახლა, რომ ფაქტიურად, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მაშინ დაანონსა, როცა ფინანსთა მინისტრი იყო ჭარბალიანობაზე და არ იყო საჭირო ნამდვილად რაღაც არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე ეს აქტი განეხორციელებიათ. თუმცა მე ამ აქტს არ ვეძახი სახელმწიფოებრივ აქტს, ვთქვათ, რამე გააკეთეს, იმიტომ რომ ამას კონკრეტულად ერთი პიროვნება აკეთებს და არა ვთქვათ რომელიმე ჩანაწერში, სადღაც კანონებში ცვლილება არსად არ შედის. ეს კეთილმა ნე მეფემ ინება მოინდომა და ხა მე მაგონდება რატომღაც ვეფხის ტყავოსნიდან მიეც გლახაკთა საჭურჭილე და აღლებით ასეთ ვარიანტს ხედავ მე დღეს და აქ ვერ ხედავ სახელმწიფო მოხელის ქმედებას. მითუმეტეს ნორმალურ სახელმწიფოში მე რომ მკითხოთ და ნამდვილად პირდაპირ ვიტყვი ამას, რომ მე რო ძალაუფლება მქონდეს და ხელისუფლება, მე პირიქით პასუხისგებაში მივცემდი ასეთ ადამიანს. და რატო არ არის ეს სწორი გადაწყვეტილება? შეიძლება ძალიან ბევრი დამენდუროს, ძალიან ბევრს არ მოეწონოს, მაგრამ არც ერთი პროგნოზი, რომელიც საბანკო სამეურვეო სისტემაში გაკეთებულა, მას მერე, რომელიც მე ჩართული ვარ, აბსოლუტურად ყველა გამართლდა. რომელსაც პროგნოზი, აი რაღაც ცვლილებები რო იყო და დიდი ოვაციებით და დიდი სამბით რო ანონსებდა ჩვენი ხელისუფლება, რომ აი ეს ცვლილებები გავაკეთეთ, ყველას უკუშედებს ხედავდი თავიდან და დღესაც ვამბობ, ამას საკმაოდ დიდი უკუშეგედგი მოყვება და ის ადამიანები, რომლებიც თქვა იჭირვებენ, წელებზე ფეხსით გამენ და როგორღაც იხდიან ამვალებს, პროტესტის გრძნობა გაუჩნდებათ, იმიტომ რომ მე რო ვიხდი, მაშინ ჩემიც გაანულოს. მითუმეტეს არაფერი არ ნულდება. ეს დარწმუნებული ვარ და ვამბობ პირადად, ძალიან ცუდია უმადურობა, ყველაზე მეტად მეზიწება, მაგრამ რეალურად ხედავ ყველაფერს და უყურებ ისე როგორც ხდება და ვარ ძალიან ბევრი ახალგაზრდასაც უკვე Facebook-ზე სულ მეტი რა დავაშავე. კი, ამის ანალიზს ვაკეთებ ზუსტად რა ხდება. ეს არის ის ვალები, რომლის ამოღების არანაირი პერსპექტივა არ ქონდათ იმ კომპანიებს, ანუ იმ საფინანსო ორგანიზაციებს, რომლებსაც გაცემული აქვთ ეს სესხები. ეს არის ისედაც უიმედო ჩამოწერილი სესხები, რომელსაც ფაქტიურად იყიდულობს ერთ-ერთი კომპანია, ანუ ქართული ჯგუფი, ხო? იყიდულობს ერთ-ერთი კომპანია, ხო? ჩამოწერს არაფერს არავინ არ იხდის და დამერწმუნდით, მილიარდ ნახევარს კი არა, არავინ არ გადაიხდის 150 ლარსაც. გამორიცხულია ყველანული რომ მოვაკლებ. ისედაც ვამბობ, უიმედო ჩამოწერილი სესხები არის, თორე არც ერთ უზრუნველყოფილ სესხს ეს არ ეხება. საკანონმდებლო ცვლილებით ეს სესხები არ ნულდება და მე სახელმწიფო ბანკს თუ ქარვასლა ვერ გავიგე საერთოდ რამ აქ. როცა რამე ხდება, თუნდაც ერთჯერადი აქტი ხდებოდეს, ხო, საკანონმდებლო დონეზე უნდა გადაწყდეს და სტატუსი და შეფასება უნდა მიეცეს, რატო ხდება ასე საერთოდ და ნებისმიერ ქვეყანაში კიდე ერთი წელიწადი, ორი წელიწადი ვთქვათ, ადამიანი შავსიაში როცა არის და ისესხი უიმედო არის, ისედაც უნდა განცხადებით უნდა მიმართოს და უნდა ანთავისუფლდეს იმ შავისიიდან ის იმ ადამიანს და ისტორია მაინც რჩება, დამერწმუნდით, არც შავისიიდან არავინაც არ ამოვა. მე არ მჯერა ამათი ელემენტარულად, იმიტომ არ მჯერა, რომ
ეს ერჯერადი აქტიც კი, რომელიც მე ვამბობ, რომ დანაშაულებრივი არის, ესეც უნდა გაკეთებულიყო მაშინ, როცა დაანონსეს და არ იყოს საჭირო აქამდე ამის მოტანა. ბუნდოვანია აბსოლუტურად ყველაფერი და მე ამათი წესი ძალიან კარგად ვიცი. ჩავგაეს გვინდოდა ასე, სწორად არ გამოვიდა, ახლა შევცვალეთ, ეს შეეხო, შეიძლება ნეპოტიზმი ჩვენ ქვეყანაში ყავის კი ვიცი, რამოდენიმე თავიანი ნათესავი არჩიან, რომელიც შავზიაში არ უნდა რო იყონ, იმიტომ რომ ბანკის მართლა ვერ გასცემს იმაძე სესხებს, მე რაღაც პროგრამებში, პროექტებში უნდა ჩართონ თავიანი ნათესავები და ქართული ექნება და ალბათ რომ იმათ ჩამოაწერენ და სადღაც ერთ ასკაც გარევენ ამაში. ნამდვილად რომ სალაპარაკო კონდეს აჩვენებენ, მე ტელევიზიით გავუკეთებს პიარს, რომ აი მე მაგალითად ჩამომეწერა. ასე რომ მე საზოგადოებას ვეუბნები, რომ თქვენ თუ სახელმწიფო გინდათ, სახელმწიფოში იცხოვროთ და სახელმწიფოებრივად მიუდგეთ ამ ერჯერად აქვს რაც გააკეთა, ეს პირიქით საზიანოა სახელმწიფოსთვის. პირდაპირ ჩანს პოლიტიკური პარტიის ლიდერი, ადამიანი, რომელსაც რამდენი მილიარდიანი ქონება აქვს, რომ აი იმას რა ქვია, ადამიანებს ვალს უხდის. მე არ მინდა ვინმე ვალი გადამიხადოს. ჯერ ერთი თავმოყარეობა ილახება ჩემი. მე შედალოცვილიშვილო, შენ ჩემ ქვეყანაში. მე ყველაზე მეტად გუშინ კიდე ერთი გადაუხებ ცოტას, უყურებდი პირდაპირ ეთერში ბატონ მიზნაივანიშვილი რო გამოდიოდა და ძალიან გამაღიზიანა იმან, რომ ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ, ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ. ვეკითხები, თუ ღარიბი ქვეყანა ვართ, რატო არის ამ ხელა ინტერესი მთელი ყველა დიდი სახელმწიფოების მიმართ ჩემი ქვეყნის სადმი? ვეკითხები ამ კითხვაზე. მეორე, ღარიბი ქვეყანა ხარ შენ, რომლისგანაც მილიონობით თუ ისე ათასობით ტონა ოქრო გაქვს? ღარიბი ქვეყანა ხარ შენ, რომელსაც უამრავი რესურსი, წყლის რესურსი გაქვს მარტო და ჩვენ ვიძახით, რომ როგორც შვეიცარია ისე უნდა ვიცხოვროთ ტურიზმით? ესე იგი უფლისგან ჩადებული ინვესტიცია გაქვს უზარმაზარი და ვის ატყუებს, რომ მე ღარიბი ქვეყანა მაქვს? მოდი რა მაშინ ჩვენ ვისეთები ვინც არის, მიგვიშვან სახელმწიფოს სათავეში და ჩვენ ვაჩვენებთ რამ დიდარი ქვეყანა გვაქვს და თვითონ წავიდნენ იქ სადაც უფრო მდიდარი ქვეყანა ეგულება და ეს ღარიბი ქვეყანა ჩვენ დაგვითმონ. ქალტონობებს, ანუ რას მინდა რომ შევეხოთ, რომ კი მეც თუ მილიარდ ნახევარი აქამდე არსებობდა, რომელსაც ესე ლაღად გასცემდი, ბევრად უკეთესი პროექტები შეიძლება განხორციელდეს 3 მილიარდ ნახევარი და ბევრად უკეთესი ინვესტიციები, რომელსაც ჩვენც რამდენჯერაც ყოფილვართ, რომ საუბრობთ, რომ შეიძლება გაკეთდეს მეწარმეთა კოოპერატივები, კონგლომერატები, ჩაიდოს ინვესტიციები, ხალხი დასაქმეს და რეალურად საკუთარი შრომით. აი, გადაიხადოს ის ესხებიც, ანუ უფრო მიმღები, უფრო მისაღები არ იქნებოდა სამწლიანი, ორწლიანი მორატორიუმი და ამაში ინვესტიციის ჩადება და მეორე თუნდაც იგივე პროცენტებით ამოღება, ეს ერთი. და მეორე რა კითხვაც მებადება, რომ ფინანსთა მინისტრმა გუშინ თქვა, რომ ეს ყველაფერი როდესაც განულდება და ხალხი დაიწყებს ახალ ცხოვრებას, ხალხი დაიწყებს ახალ ცხოვრებას სხვა საქართველოში, სხვა რეგულაციების ქვეშ, სხვა მოჩარჩოებულ საბანკო საფინანსო სექტორში, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ რეგულაციებზე საუბარი არ მიდის. რა რეგულაციები შეიძლება, აი თქვენი აზრით, თუ მართლა ეს ტიკეთილი ნებით კეთდება, რომ ახალ ჩარჩოში უნდა დაიწყოთ ამ ხალხმა ცხოვრება იმ 600,000 ადამიანებმა და პლუს იმ ზემოდან დარჩენილმა ადამიანებმა, როგორ მოიქცევა ეს ჩარჩოები და რა უნდა იყოს? ვისაც ვალი აქვს და იხდის პატიოსნად, იმას პროცენტს გაუნულებენ და რაც გადაიხადა იმპულს დაუბრუნებენ? თუ თქვენი აზრით როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი? ილია, ამიტომ თქვი, აქ არის აბსოლუტურად ბუნდოვანი ეს ერჯერადი აქტიც კი. ვის შეეხება, რა შეეხება? აქ ხო რო გამოვიდა ფინანსთა მინისტრმა პასუხები ვერ გასცა. იმიტომ რომ ბუნდოვანი არ არის ეს ჩამოყალიბებული, ეს ალბათ იფიქრა რაღაცა დაესიზმრა, რა ვიცი, მოდი ამას გავაკეთებ და ვიტყვი და საზოგადოების იმას რა ქვია ნდობას მოვიხვეჭებ კიდე და ამ 600,000 ადამიანს, რომელიც ბანკებისგან განაცხენებულია, მოვიყვან საარჩევნო ხუთთან. ეს ემას ემსახურება მარტო, თორე ნებისმიერ ქმედებას, ხო? შენ უნდა იცოდე მისი შედეგი უკან სასარგებლო რამდენი არის და საზიანო რამდენად არის. ან ეს როგორ უნდა გაკეთდეს? ბანკებთან არავით არის ის არ ყოფილა მოლაპარაკება ამ თემასთან დაკავშირებით და ახ როდის რო გამოაცხადე მე მიდის, მანამდე ეს როგორ არის? კანონი ჯერ იწერება და მე ხედავ მისი მოქმედება ნებისმიერის და ეს კანონი საერთოდ არ არის, რომელიც საკანონმდებლო ზონაზე ხდება. ეს ვისაც უნდათ, მე გითხარი, ასკაც არჩევენ ალბათ, ასკაც შეეხება მაგათ ნათესავებს. მე ამას საერთოდ არ თვლი განსახილველ რაღაც ქმედებად, რომელიც ანუ განახორციელა თქვა ხელისუფლებამ ამ წუთში, რომ მე განვიხილე, იმიტომ რომ ამას ხელისუფლებაც არ აკეთებს, კერძო პირი აკეთებს ფაქტიურად, ახლა აწარმოებს რო თქვა იმის მერე მოლაპარაკებას მეორე კერძო პირთან, რო იყიდოს ის ჩამოწერილი ვალები. ასე რომ ჩემთვის ეს განსახილველი რამე თემა არაფერი არ კიდევაც ვიმეორებ, იმიტომ რომ არც ერთ უზრუნველყოფილ სესხს არ შეეხო შენ დალოწილი შვილო. მილიარდ ნახევრის გაღებას თუ აპირებს, შენი არ იყოს
ჩადე სამუშაო ადგილში. შეექმენი რამე სამუშაო ადგილი, სადაც იმას ხელფასი ეკრება 2000 ლარებზეა საუბარი. თითო ადამიანს 2000 ლარამდე ვისაც ესხიერ წარმოიდგინე. ესე იგი, რამდენად ღარიბია შენი მოსახლეობა? 600000 რამდენი პროცენტია 3,900,000 საქართველოში? 25%-ზე მეტია, ხო? ასე თურმე 2000 ლარის გადახდის საშუალება არ აქვს. შენ თვითონ ამბობ ამას. და მიეცემ 2000 ლარის გადახდის საშუალება, არ უნდა შენი გადახდა. არ მინდა მე შენზე დავალებული ვიყო და არ იქა შენ რომ პოლიხრონიონი გიმღერო ამის გულისთვის. ეს არის ზუსტად აი საზოგადოების დამცირება. კიდევაც ვამბობ, ჩვენ საზოგადოებას მოქალაქეობრივი შეგნება, ანუ ჩვენთან გასაზრდელია, რო იყოს დამერწმუნეთ ამ არჩევნებში საერთოდ საზოგადოება, ვინც მივიდა, ისიც არ მიიღებდა მონაწილეობას საერთოდ და აი მარტო ზუსტად იმ ოცნების მომხრე ვინც არის, ის რამდენი ათასიც იქნებოდა და ნაციონალი უშუალო თვითონ პარტიის იმას დაინახავდა მსოფლიო, რომ მარტო ის უნდა მივიდეს. მე პირადად არანაირად ჩემთავს არ მიწევ იმ პასუხისმგებლობას და იმ შეურაცხყოფას კიდევაც ვამბობ, რომ მივიდე საარჩევნო ხუთთან და რომელიმეს მივცე ხმა და დღეს რო გაიძახიან და აი მთავარი არის საზოგადოება მიიღოს მონაწილეობა, იცი რა მინდა გითხრა? დღეს მთავარი მნიშვნელობა იმას კი არა აქვს, რომ ვინ იქნება არჩეული ნაციონალების კანდიდატი თუ თქვათ ნების კანდიდატი. დღეს მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ხელისუფლებას ყავდეს ისეთი პრეზიდენტი არჩეული, რომელიც ახლა რო შემუშავებულია კონსტიტუცია, იცი ალბათ, რომელსაც მომავალი პრეზიდენტი მოაწერს ხელს, აი იმას რო მოაწერს ხელს ისეთი დამჯერე პრეზიდენტი ყავდეს. ეს არის ძალიან დიდი ბომბი აქ, იმიტომ რომ ის კონსტიტუცია იმ ჩვენი ვითომ სტრატეგიული მოკავშირეების მიერ არის შექმნილი და არც ბიძინა ივანიშვილს არ ეკითხება არავინ არაფერს, არც სალომე ზურაბიშვილს შეეკითხება და არც იმას. მთავარია იმ კონსტიტუციას ხელი მოაწეროს და ჩვენ თვით გამორკვევის უფლება საერთოდ ჩვენ ქვეყანაში პრეზიდენტის არჩევა ჩვენ არავინ შეგვეკითხება. იმაში პარლამენტში მუდმივად პარტიები იქნებიან, აქ ყველანაირად გაქრება მაჟორიტარები. ანუ პიროვნების როლი საერთოდ კნინდება. იქნებიან ის პარტია, ეს პარტიები საიდან ფინანსდებიან? სახელმწიფოდან. ამიტომ ესენი მუდმივი ნების შემსრულებელი იქნებიან. ერთპიროვნულ დიქტატურის დამყარება უნდა იმ კონსტიტუციით და მთავარია იმ კონსტიტუციას ხელი მოაწეროს სალომე ზურაბიშვილმა. ამაზე არის ბრძოლა. ვაშაძე შეიძლება, ვაშაძემ არ მოაწეროს ხელი, შეიძლება იმას მოითხოვოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ისეთი რაღაც მოხდეს და დარჩეს ეს კონსტიტუცია გარე. თავარი ძაღლისავი აქ არის დამალული, თორე აქ და კიდე რა მინდოდა თქვა, აქ ხო პირდაპირ ისიც ჩანს, რომ ჩვენ პრეზიდენტს არ ვირჩევთ ქვეყანაში, პიროვნებას, რომელიც წარმოადგენს პრეზიდენტს. იმიტომ რომ გავხედე ბილბორდებზე, ზოგან კალაძის სურათია, ზოგან კობახიძის, ზოგან ბიძინა ივანიშვილის და ვეღარ გავიგე რა ხდება. ასე მგონია იმაში კორეის რესპუბლიკაში მცხოვრობ და კიმ ჩინმა როგორც გამოაცხადა ბებიამისის დაბადების დღე, დასვენების დღეს იგივე სიტუაციას ვხედავ. მე ანალოგია არსებობს, რომ ვირჩევ პიროვნებას პრეზიდენტს, რა შუშია პარტია? შენ ხარ სუჯერ კი ბატონო, შენი სურათი რა შემჭirdება მე? რატოა? ვითომ მე ამირჩიე? ვინ კითხავს სალომე ზურაბიშვილს? თავიდანვე აკრინებს ამ ის მის როგორც თაი პრეზიდენტის ინსტიტუტს და თავმოყარე ადამიანი ნამდვილად დარწმუნებული ვარ კანდიდატურას მოხსნიდა დღეს. აი მაგას გააკეთებდა რომ თავმოყარე იყოს ადამიანი. მე სალომე ზურაბიშვილს ამ წუთში უთან აგრძნობდა, მეწოდება გულწრფელად ვამბობ, ამ სიტუაციაში რო არის ეს ადამიანი ჩავარდები. არ გავაგრძელოთ ზუსტად იმაზე რაც თქვით, რომ ეს არის ჩამოწერილი ვალები, თქვენ როგორც თქვით, ანუ პირველ რიგში მინდა რახან ანუ ხშირი შეხება მაქვს თქვენს ოფისთან, თქვენს ორგანიზაციასთან. მაინტერესებს თუ მოიმატა აი მომსვლელებმა და თუ გეკითხებიან ამ ყველაფერს, რომ ეს შემეხება, ეს გამოვა, ანუ თუ არის თქვენგან ანუ კონსულტაციის მოთხოვნა ხალხს. ანუ ორი დღის განმავლობაში ილია ტელეფონი შემძულდა. იმდენი ზარია. იმიტომ რომ ბევრს არა აქვს ამ საბანკო სისტემაში განათლება ისეთი და გონია აუ იპოტეკა გამოსასახლებელია, იმასაც კი შეეხება. ხო და კითხულობ საზოგადოება, აი მე მეხება თუ არ მეხება? კი, ძალიან იმატა. ძალიან იმატა, მაგრამ ცოტა ოდნავ თუ ვინც არის გაცნობიერებული, უნდობლობის ის აქვს ამ სახელმწიფოს მიმართ, მართველების მიმართ ხალხს და არა არაფერი არ გუჯერა. ძალიან ძნელია ცივიწყალი გადაასხადა ისედაც რაღაც მის მომლოდინი ადამიანს, ყველანაირი იმედი გადაუწურო, დამერწმუნა, იმიტომ რომ მართლა იმედებით ოცნებით არა ღმერთმა დამიფაროს. ო საოცნებო სახელი ზუსტად ისეთი მისცეს, დატექი და იოცნებე მთელი ცხოვრება. არა, ნამდვილად არა, მაგრამ იმედი ადამიანის ბოლოა, რაც არ უნდა დაუკარგოთ. ამიტომ იმედით ისედაც ხვდება ჩვენ ადამიანებს, რომ აი ნუგეშინია ყველდაზე შეიცვლება, ბოლო-ბოლო შევცვლით, ასეთი ხელისუფლებები შეიცვლება, იმიტომ რომ ტირანიას და დიქტატურას არა აქვს დიდი დრო ნამდვილად და დამერწმუნდა, ამას სხვა არაფერი არ ქვია. სახელმწიფოში სადაც ადამიანს არანაირი ღირებულება არა აქვს,
აბსოლუტურად იმ სახელმწიფოში როგორ შეიძლება ადამიანს რაღაცის იმედი მისცემ, არა ვცდილობთ რომ იმედი მივცეთ რომ არა და ჩვენ უნდა შევცვალოთ, ჩვენ ყველა ერთად უნდა შევცვალოთ. საზოგადოება კიდევაც ვამბობ რომ თავის სიმაღლის მოწოდების სიმაღლეზე რო იდგეს, ეს რა ჩვენ ქვეყანაში დღეს ხდება, ამას უბრალოდ ვერც გაბედავდა, სიზმარშიც კი ვერ გაბედავდა ხელისუფლებამ, არა სამწუხაროდ საზოგადოებამ თავისი დონით მას ამის უფლება მისცა. საზოგადოების რაღაც ნაწილმა მისცა. ნაწილმა, რა თქმა უნდა, ნაწილმა. 50 ამ შემთხვევაში 8%-მა. კი, ღმერთმა დაგვიფაროს, რომ არ იყოს საზოგადო 58%-დანაც ბეურმა გადახაზა და თავისი ის დააფიქსირა მან. ეს ხო პოლიტიკური კრიზისია, რა თქმა უნდა, კრიზისია, მაგრამ ხა ისინი აღიარებენ? ამათ თქვენ ხო იცით მანამდე ეგზიტ პოლები რა შედეგი დადეს და უკვე სცენა გამზადებული იყო და კეიფობდნენ და კონცერტი ჩატარებას აპირებდნენ. ანუ ესენი ილუზიაში ცხოვრობენ და იცხოვრებენ, იცი რატო, ილია? ელემენტარული რაიონის თვითმმართველობის ორგანოში ვერ შეხვალ ისე რომ რა ქვია იმ შლანგბაურები როა პატარა ისინი არის გაკეთებული და საშვი გჭირდება. გაშორდა ძალიან ხელისუფლება საკუთარ ხალხს. აღმართა უზარმაზარი კედელი და ილუზიაში ცხოვრობს, რა თქმა უნდა. ის თავისი ცხოვრების გადასახედიდან უყურებს იმათ ცხოვრებასაც და უყურს რატო არ არის ხალხი მაღოფილი. და ძალიან ჩემდები ხო გეუბნები, იმდენად მიყურს, რამდენჯერ მეფიქრი ახლა. ბიძინა ივანიშვილი და გინდაც ეს ხელისუფლება რო ცხოვრობდეს იმ ეპოქაში, როცა არც კომპიუტერი არ არსებობდა, არც მობილური არ არსებობდა, არაფერი, ვიტყვი რომ იზოლირებულია და არა არ დაინახო საზოგადოება რა დღეში ემბი. შედავოჩულიშვილი ნებისმიერ დრო შეიძლება კომპიუტერში და ნახო საზოგადოების მდგომარეობა შენი ქვეყნის ხო რა არის? არ უნდა ფერდაფესები. აი Facebook-ი არის სოციალური ქსელი ხო რეალურად ასახავს პირდაპირ რა დღეშია შენი მოქალაქეები, არა? და ვინმე მეტყვის რომ იზოლირებულია და არეუბნებიან რა ხდება რა საკრიტულ შემთხვევაში გამოკეტილი? თუილია ეს ყველაფერი. უბრალოდ თვითონ იმას იჯერებენ რაც უნდა დაიჯეროთ. და მე დარწმუნებული ვარ უკვირთ ალბათ კიდევაცა რატოა საზოგადოება განაცხენებული და რატო არ ხედავ ზუსტად ისე როგორც ისინი გვეუბნები, იმიტომ რომ ფიცი წამს მაკვირვებს, მე უბნება ამდენი რამ გავაკეთეთ, ასეთი ახლა დღეს ვინც უნდა მოსულიყო აქ ხო ლატარია? იმის იმაში შევედი რა Facebook-ზე. საუწუხაროდ, საუწუხაროდ ვერ მოხერხდა. ხო, ვერ მოხერხდა, ვერც ერთი იმის მოყვანა, ვერც პოზიციის და ვერც ოპოზიციის. და მაინტერესებდა და ვაკვირდებოდი, რომ ამდენი რამე გაკეთდა, ამდენი მაინტერესებს, ამდენი რამე გაკეთდა და საზოგადოება ამას ვერ ხედავს, ბრმა არის. მაშინ რატო არ მოვიდა ის ხალხი არჩევნებზე და რატო მისცა შენს საწინააღმდეგო თქმა? ელემენტარულად კითხვას არ უსმენენ საკუთარ თავს. სამწუხაროდ აი ისე შეიძლება რაღაც აბიშ გაუგებრობა ან რაღაც მოხდა და მაგიტობა ირაკლი ვერ შემოგვიერთა, თუმცა ირაკლის რომ უსმინეთ, ირაკლი არ არის ძალიან ძალიან დადებითად, არ მინდა ეხლა მის მაგივრად ვისაუბრო, განწყობილი არის ირაკლი ქართული ოცნების მიმართ, თუმცა ძალიან ნეგატიურად არის განწყობილი ნაციონალურ მოძრაობის მიმართ. ანუ შეიძლება ჩვენ ზუსტად აი ამ პოლიტიკურ კრიზისში ზუსტად აი ამას ხედავთ, რომ ადამიანების ის დიდი ნაწილი, რომლის გამოც არჩევნები ჩატარებულად გამოცხადდა და არ ითქვა რომ ვაიმე ცუდა თუ არ და ეს უკვე კრიზისია და აქედან გამოსავალი აღარ არსებობს, შეიძლება ზუსტად აი ეს წინააღმდეგობრივი ხმებ, წინააღმდეგობრივმა ხმებმა გადაწყვიტა ის, რომ კი, მომავლის იმედი კი არ მაქვს, მაგრამ წარსულზე ვარ განაცხენებული. ანუ ეს ჩემი აზრით არ არის პროგრესული გზა არც სახელმწიფოსთვის, არც ინდივიდისთვის. რა თქმა უნდა. ანუ საბოლოო ჯამში ერთადერთს რასაც ვითხოვდით ყოველთვის ჩვენ სახელმწიფოსგან და პოლიტიკური პარტიებისგან, რომ მითხარი ის, რას მიპირებ მომავალში, ხო? ის კი არა რომ აი მომეცი მე შენ ძალაუფლება და ზეგ ნახე შენ როგორ გამყოფო. ეს გამოვი ეკბილი მოიცვალეთ, ესე გამოვიდა, ხო? 25 წელია უკვე ვიღაცა მოდის, გეუბნება რომ მე ჭკვიანი ვარ, იმიტომ რომ აი იქ საგარეო საქმეთა მინისტრი ვიყავი საბჭოთა კავშირის, მე ცეკას დივანი ვიყავი, მე მინისტრი ხო და როგორ ჩანს, გამოძილება პირიქით ცუდია და არა კარგი. ჩემი აზრით დღეს პოლიტიკაში ჩვენ გვჭირდება იდეალისტების გუნდი. იდეალისტების გუნდი, რომელიც მინიმალურ კომპრომისზე წავა სისტემასთან. მინიმალურ შეება კომპრომისები მოგვიწიოს, არ ვიცით, მაგრამ ეს უნდა იყოს იდეალებზე აგებული, პრაქტიკული იდეალებზე, ასე ვთქვათ, რომ აი ეს არსებობს, აი ეს შეგვიძლია რომ გაკეთდეს და რატომ არ ვაკეთებთ. ილია, უბედურება რა არის, ზუსტად ეგ, რომ ჩვენთან აი ეს პოლიტიკოსები, გამოცდილი პოლიტიკოსები, რომ მე გამოცდილება, მაგრამ გამოცდილება ჰქონდათ მაგათ მლიქნელობის, ერთი პარტიიდან მეორეში გადასვლის, ყვარყვარეობის, ყველაფრის მორგების და ამიტომ მოვიდნენ ისინი პოლიტიკაში დღემდე. თორე არ შეიძლება ადამიანს მოქალაქეთა კავშირიდან დაგეწყო.
ის რა ქვია, პოლიტიკაში მოღვაწეობა და დღეს ქართულოსნებაში კიდე იჯდე. გამორიცხულია ეს. და კიდე ვასვირი, ისი გამოსილება ჰქონდათ მაგათ. ჩემთვის რა არის, იცი? დღევანდელ პოლიტიკურ სპექტს რო უყურებ, საერთოდ ძალიან გული მწყდება, მაგრამ ძალიან ბუნებრივი პროცესიც მიდის. იმიტომ რომ პოლიტიკური ველი სუფთავდება. ყველა სახე შანს ვინ რას წარმოადგენს და აქ იდეოლოგიურად, აი ზუსტად ეგ არის, იდეალისტი პოლიტიკოსები ჩვენ ფაქტიურად, აი უცნობადი სახეები რომლებიც არიან. იდა არ ყავს. აი რომელი ცნობადი არის, იქ არა ვაფშე არ ყავს საერთოდ. ახლა მე გუშინ ძალიან არ მინდა ცუდი ვთქვა, არ იმიტომ კი არა ვიღაცის აქ მიხარია რომ ვიღაცა გავლანძღო და იმიტომ ზივარ, არა, პირიქით მათი გაკეთებული საქმეები მინდა დავინახო და თუ ვთქვა ოპოზიცია ქვია, უნდა იყო ოპოზიცია, პოზიცია თუ ხარ, უნდა ეთანხმებოდე, მაგრამ ადამიანი რომელიც ხელისუფლებას უარდებოდი მიტინგებით, არ მოგწონდა ძალიან ბევრი რამე და ახლა დღეს გამოდიხარ და აქციებს ატარებ რომ ხმა მივცეთ სალომე ზურაბიშვილს, კარგი რა, ამან დაგუბა, არ უნდა იყო ცივი, არ უნდა იყო წყელი, არ უნდა იყო ღვინო, არ უნდა იყო წყალი, ნირიბა მესე რუსებს ვიტყვით, ამან დაგუბა ჩვენ საერთოდ. შენ რა ხარ ადამიანმა, უნდა ხა პატრიოტ ალიანსაც გამოყავს ეგერ 25-ში და მოიწევს მოდითო და რა უნდა აყვიროს ახლა ბოკერიას რეჟიმი გავასამართლოთ, რეჟიმს თუ ასამართლებს შედალოცვილიში რომ სისტემურად არაფერი არ შეცვლილა, ეს რეჟიმიც გასასამართლებელია და შენ თვითონ ირმაინაშვილი პარლამენტში როგარ ეს 4 წელიწადია თუ 3 უკვე შენს გასასამართლებელი ხარ, იმიტომ რომ ხელისუფლებაში ხარ ერთ-ერთი საკანონმდებლო ორგანოს წევრი და არ შეცვლილა არაფერი სისტემურად, იგივე მიდის, იგივე ბანკები ძარცვავენ ქვეყანას, იგივე იძულებითი მიგრაცია დაიცალა საქართველოს ემიგრანტებით გაგვებს ქვეყანა, ანუ დაიცალა მიდის იძულებით, თორე ისე კი თავის ნებით და სასეირნოდ მიდის და გასტროლებზე მიდის. რა შეიცვალა, ვეკითხები? რა შეიძლება განათლების სისტემაში გვაქვს რამე წინსვლა? დაიღუპა ქვეყანა ფაქტიურად და რაღაც სისულელეებს ტენიან, ყოველგვარ ტრადიციულს გადაუარეთ საერთოდ. არ ვარ მე ძალიან ისეთი ვთქვათ ანტილიბერალი, მაგრამ ყველაფერს ნამდვილად ვერ მივიღებ. ტრამპმა დამიწყო 200-წლიანმა ქვეყანამ თუ 300-წლიანმა დღეს ტრადიციებზე დაუბარა, ამიტომ მე რას ვხედავ, უბრალოდ გამაგებინეთ, რაც ნაციონალებს არ გაუკეთებია, მოსვლისთანავე ანტიდისკრიმინაციული კანონი ეგრევე მიიღეს. ჩვენთან რელიგია, ყველა კონცეფცია ერთმანეთს გაუტანაბრეს, სახელმწიფო დაშალეს, ხალხნო და რა ვთქვა, ესენი არ არის გასასამართლებელი მეთქი? და ახლა ირმაინაშვილს აქ დროშას რო აწევს და სალომე ზურაბიშვილი უნდა ავირჩიოთ, იმიტომ რომ ქვეყანა გადარჩესო, მე ნამდვილად არ მიმაჩნია ასე. ნამდვილად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილს უკვე ქართულმა უწნებამ თვითონ გამოუთხარა ძირი და შენ კი არ გირჩევთო. ჩვენ რო ჩვენ გვემსახურო, ახლა და ჩვენ რასაც გიბძანებ, ის უნდა გააკეთო აგერვარ. ბიძინა ივანიშვილი მე ბილბორდებიდანაც კი ის მიყურებს. ხო და ვერა უყვები ნამდვილად. ვერა, იმიტომ რომ კიკუებს ხედავ. ძალიან ბევრი კიკუები არიან. ჩაიხადეს, გაიხადეს ფულის გულისთვის, იმიტომ რომ იქ ეგულებათ ფული, საქართველოს მაგათთვის ერთი დიდი ტორტია და ნამცეციც რო შეხვდეს, მზად არიან რიგში დადგნენ და დგანან რიგში. ზოგი ერთ მხარეზე, ზოგი მეორე მხარეზე. და ვინც არ დავდგებით ამათთვის, კარგი პროცესი მიდის დამერწმუნე. ველი სუფთავდება, თვითლიკვიდაციის პროცესი მიდის გადაწარევი, დაჭამონ ერთმანეთი, მაგრამ მე ნამდვილად არ მოუწევდებ საზოგადოებას ის პასუხისმგებლობა და იცოდვა აიღოს, რომ არჩევნებზე მივიდეს. არ უნდა მივიდეს. მივიდეს ორივე მხარეზე, როგორ ვთქვა, ესე ჩამოყალიბებული სექტა. მე ვეძახი ორივე სექტას, ორივე მხარეზე სექტაა. თორე როგორ შეიძლება ან ერთი მოგწონდეს და ან ორივე. ან მე ვირჩევ თქოს ოცნებას, ვის ვირჩევ? დაპორტირებულ ოქრიაშვილს, ვინ არის ახლა გამაგებინე? ვინ არ მაინტერესებს? ოცნებას ვირჩევ, მაინც ნაციონალებს ვირჩევ. ვის ვირჩევ? საგანერძის მოგალაგეთა კავშირიდან ყველა პარტია რომ მოიარა და დღეს საპარტიო ფონდის ხელმძღვანელად რო ყავს ბიძინა ივანიშვილს გამოჭიმული? ვინ არის ნაციონალია თუ ოციონალია? გამაგებინეთ უბრალოდ. ამიტომ ერთს ვირჩევ, მეორეა, მეორეს ვირჩევ, ისე ერთია და არ მინდა არც ერთის არჩევა ნამდვილად. აი ზუსტად ამას მინდა რომ შევეხოთ და რომ ამს კამკითხავს რო ვსვამ, მოდის ხოლმე აი არაპრაქტიკული შიშის რო იცი რა მოხდება ვაშაძე, რა უნდა მოხდეს ვაშაძე რო ავირჩიო? აი დაუშვათ და გადატრიალდა ქვეყანა და გრიგოლ ვაშაძე არის საქართველოს პრეზიდენტი, რა უნდა გააკეთოს? ჩემთვის მაგალითად არმაგედონი არ ხდება მაგით. საპარლამენტო არჩევნები გამოაცხადოს, ესე იგი ხალხს აწნევს რაღაც ძალაუფლებას, რომ ახლიდან შეცდომა აღარ დაუშვას. ამას მე თვითონ ვერ დავარქმევ. ეს ერთი. არც ვერ ვარქმევ თვითონ ნამდვილად. ანუ შეიძლება რაღაც კონკრეტული ძალები, რომელიც მე ან თქვენ გაგისწორ მას მოგეწონებათ უბრალოდ რომ იყოს ცოტა უფრო მომძლავრებულად, შეიძლება აი ამან შეგვაკავოს რომ არა ეხლა შეიძლება მზად არ არის ეს ძალები, რომ პარლამენტში მოვიდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ხო პირდაპირ გეუბნო რომ აჰა ხალხო ახლიდან შეცდომა დაუშვით, აღარ დაუშვათ. ერთი. მეორე რა უნდა ქნას რა ა ტერიტორი მოღალატეა, ტერიტორიებს დაუთმოს, როგორ უნდა დაუთმოს რამეს ტერიტორია ხალხი? ეხა ერთ რამეზე რასაც თქვა ხვდებით რომ
საზღვარზე მაინც უნდა წავიდეთ ხოლმე ხანდახან, ისე წავალ თუ ესე წავალ და იარაღით წავალ თუ იარაღოთ წავალ, ეგ სხვა საკითხია, რომ უნდა მივიდეთ ხოლმე და დავაფიქსიროთ, რომ ჩვენი დროშა აქ უნდა ერჭოს. მაგაზე მაინც თავხდებით, ანუ მაგასაც ვერ გაგიფუჭებს, რაც არ უნდა მოღალატე მოვიდეს. მართლა რომ არ ვიცი, ვინ უნდა აირჩიო ისეთი, რომ აი ტერიტორია გადასცეს და ჩვენ კიდე ვიჭერთ, ვაიმე ეს რა გვიქნაო თქვა. მე ნამდვილად ილია კატასტროფას და არმაგედონს ვერც მანდ ვერ ხედავ, ვერც ვაიმე ვიშა ჩამოვა და ბუასავით ამით რო აღშენებენ ხალხს, ვაიმე ჩამოვიდეს დამერწმუნე. საზოგადოება არ არის ის, რომელიც 2012 წელს იყო. საზოგადოება არ არის ის, რომელიც იმის უკანაც იყო და 2012 წელს პირიქით ბიძინა ივანიშვილს რო არ განემუხტა სიტუაცია და თავის ოცნებით დაპირებით ხალხი არ მოეთყუებია, ხალხი მართლა გაისტუმრებდა პოლიტიკურ სანაგვეზე ნაციონალურ იმას რა ქვია მოძრაობას. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა დღეს არჩევანი, ვისაც რა თქმა უნდა გადაარჩინა. და ამიტომ მე დღეს ისე იმათმა მეტი ჭკუა ისწავლეს, ვიდრე ოცნება. სიმართლე გითხრა და ოცნებაში კიდე ბიძინა ივანიშვილმა ისეთი კადრები მოიყვანა, რომლებიც არაფერი არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ განცხადებების წერა რო არიწოდენ და მოადგილეებად ყველგან ნაციონალები დაიტოვეს, რომ იმათგან ესწავლეს და რა ასწავლათ იმათმა კიდე ვინახეთ აგერ და შენ ამოწვილიშვილო თუ ის რომ მომა დაიყუბება, ესე იგი იმას ჩანს, რომ შენ იმაზე სუსტი ხარ და სუსტი ხემძღვანელი მე არ მინდა არსად. და ერთი რამე მინდა ვთქვა კიდე, აი გინდაც პატრიოტ ალიანს, ვისაც ახლა ხალხის გამოყვანა უნდა, გინდაც გუშინ პროფკავშირებმა ხალხი მოიწვია და არიქა სალომე უნდა ავირჩიოთ, ამ ხალხს რო უყურებ ამათ უნდათ, რომ ხალხი როგორც ხურის ფარა აისე წაასხან სადღაც და პოლიხროლიონი ამღერონ. მე ბრბოს მეტაურობა შეურაცხყოფას მომაყენებს. გუცმელად ვიძახი ამას. ამათ უნდათ მისღემში ბრბოს მეტაური იყოს. ნამდვილად არა, ჩვენი ზუსტად ეს არის ჩვენი განსხვავება ილია, რომ ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების ცნობიერებაზე ვმუშაობთ და მე პირადად ვიმეორებ, ბახში შემოვიღებ პოლიტიკის გაკვეთილებს. ბახში შემოვიღებ, იმიტომ რომ ბავშვი რომელიც და იქ ბახში რო დადის, იმან უნდა იცოდეს, რომ ამ ქვეყნის მესაკუთრეა და იმის რა ქვია პრომეთეს მღვიმეში რო შევიდეთ ჩვენ არ უნდა გადავიხადოთ 15 და 20 ლარი და არც მარტვილისგანი მე ვარ მესაკუთრე ამ ქვეყნის. ეს უნდა ვასწავლოთ ამიდან, რომ ვერც ერთმა მართველმა ვერაზროს ვერ გაბედოს ჩემ გარეშე, ჩემი შვილების და ამ საქართველოს მოქალაქეების გარეშე განსაზღვროს ჩვენი ეროვნული სიმდიდრეები. აი ამან დაღუპა ჩვენ და ამიტომ ვიძახი, რომ მე არ მინდა ბრბოს მეთაურობა და ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, დრო გვექნება მანამდე ძალიან კარგი თუ არა და შევხედოთ მოვლენებს და იმის მიხედვით ვიმოქმედებ და ხალხი გაზრდილია უკვე, ის ბრბო აღარ არის მაშინ რო იყო ნამდვილად, გაზრდილია დიდება უფალს და მიგვიძღვის ჩვენ ამისთვის საკმაოდ დიდი წვლილი და იმ ტელევიზიებს და იმ საერთოდ მასმედიას, რომელიც ამის საშუალებას გვაძლევდა, რომ რაც შეიძლება მეტი ხმა მიგვეწვინა და მოქალაქეებისთვის თავისი მოვალეობა. ამერიკის კონსტიტუციაში წერია თუმას რა ქვია თვითონ, რომ როცა ხედავ, რომ უკვე ტირანული მართველობა მყარდება, შენი რევოლუცია, შენი ვალდებულება, ის კი არა ვალდებულება, როკინ ძიცხვით გააგდო, გეუბნება. და იმასაც მოახერხებს საზოგადოება თუ მიშა ჩავაზე, რომ მიშას ჩამოსვლა ჩემთვის ნამდვილად არ არის, რაღაცა ბუა, რომისაც მე მეშინია. მოვიდეს ბატონო, დავხვდები გინდა მიშა და თუ ჩამოვა, ოცნების ბრალი იქნება, ესეც არ არის პრობლემა და ოცნებიან იმიანა ჩვენ მოვულით მე საზოგადოება მას. ქალბატონებს, აი ეხლა უბრალოდ რახან ეს წინა საარჩევნო ასეთი დაძაბულობა და ამხელა პროპაგანდული მანქანები მუშაობს ყველა მხრიდან, მასმედიიდან, სამთავრობო მხრიდან, ოპოზიციური მხრიდან, არ ვიცი, ისეთი ადამიანები გამოჩნდნენ უცებ და ისეთი სიტყვების დაიწყეს ლაპარაკი, რომ არ ვიცი თან ვინ იყვნენ და რა უკეთებ, კი ვიცი ვინ იყვნენ და რა უკეთებ, უბრალოდ თუ ესე აზროვნებდნენ, ეგ არ ვიცოდი, ანუ მაგრამ ერთ რამეზე მართლა ვთანხმდებით, რომ ის ხალხი ეს აღარ არის. ის თუნდაც დიდი პატივის ცემა მაქვს ირაკლი ლატარიას მიმართაც, კონსტანტინე მორგოშიაც იყო აქ. ანუ კი, ეხლა ამბობენ, რომ აი ამ კრიზისის დროს, რომ ეხლა გვირჩევნია ეს. ეს პირადი პირადი შეხედულება, იმიტომ რომ პირადად შეეხოთ ნაცმოძრაობის რეჟიმი, ანუ ხელკეტით შეეხოთ რაღაც, მაგრამ ორივე და ყველა უკვე ამას ამბობს, რომ როგორც კი ეს ჩაივლის, ჩვენ პირველ რიგში რაც უნდა მოვითხოვოთ, რომ განცხადდეს იდეოლოგიურად ვინ არის ქართული ოცნება, ვინ არიან ქართული ოცნება, რისი გაკეთება უნდათ თავ, ანუ შემოისაზღვრო, რადგან ვითხოვთ ჩვენ, რომ შემოისაზღვრე შენი თავი, რომ მე ვარ ეს. ამის იქით მე თუ გადავედი, მე უკვე აღარ ვარ ის წარმომადგენელი შენ, ვინც აირჩიე. აი ამას ეს ადამიანებიც კი, რომელიც ეხლა ამ შემთხვევაში ამ პოლიტიკურ კრიზისში შემოისაზღვროს, შენ რას ფიქრობ ილია? კანონით
კანონით უნდა იცოდეს ხელისუფლებამ რისი უფლება აქვს, რისი ვალდებულება აქვს, რისი ეს კი ეს კონსტიტუცია, ეს კონსტიტუცია ამას კი ზეობ თვითონ პარტია, პოლიტიკური პარტია, ხო, პოლიტიკურ პარტიას უნდა გონდეს იდეოლოგია, რომ ჩემი იდეოლოგია არის ჩამოყალიბდა ცენტრიდან, ნუ დაუშვოთ. ცენტრიდან მარჯვნივ ვარ და მე ვეხრობი ამას, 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 ამას ვეწინააღმდეგე მე სასტიკად. ანუ ესეთი განცხადებული იდეოლოგია რო არ გვაქვს, მაგიტო არ შეგვიძლია რომ როგორ ექნება, როცა სხვა ქვეყნებიდან კარნახით ცხოვრობენ ესენი? არ ექნება თავისთავად, იმიტომ რომ ამას თავისი იდეოლოგია არა, ამას არის თავსმოყვრეული იდეოლოგია, ილია. მე რასო, ანუ საზოგადოებას ზუსტად აი ეს უნდა მოვითხოვოთ პირველად. რა თქმა უნდა, რომ თავი განმიცხადე. განა ის რომ კარმა, კარმა აქეთ დაუბერა და ეხლა ამისკენ ვარ და კარმა იქით დაუბერა და ეხლა იმისკენ ვარ. ზუსტად ამან მოგვიყანა ის რომ მოგვიტანა ის რომ ეხლა გამგებლების მოადგილეები ზოგჯერ გამგებლები ის ხალხი არიან ვის ვის წინააღმდეგად ხალხი იარაღით აპირებდა გამოსვლას ქუჩაში, ხო, რომ ეს არ უნდა იყოს აქ. ანუ ეს პრეტენზია მომხრე ქართული ოცნების ძალიან ბევრ მომხრეს აქვს იმ აქტივს, რომელმაც 2012 წელს საკუთარ წელზე გადაიტანა და ტკივილით გადაიტანა. აგერ ვზივარ მე ეს, რომელმაც გადავიტანე ჩემ თავზე ფინანსურადაც, იმიტომ რომ მე არცად ერთი ლარი არ ამიღია. მე ვიყავი მოხალისე, პარტიზანი რო იყვიან, იმიტომ რომ თვითონ გიგაბუკია ვერ შედიოდა იქ ზოგსოფელში, ხობის რაიონში, მე რო ჩემი მანქანით, ჩემი ბენზინით დავდიოდი, ჩემი საწვავით და მე მიხაროდა რომ სისტემურად უნდა შეცვლილიყო. მაგრამ ორთვეში უკვე იმაში ვიყავი, რა ვიცი, დღეს ნახე ზუსტად ორი კი, ხო, მე არა, მე ვიყავი ოპოზიციაში უკვე და ისინი კოაგიტაციაში მშვენივრად. კი, აბა როგორ შეიძლება და გვახსოვს მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარის ისა რომ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის გადარჩენა ჩვენი უმთავრესი მოვალეობა იყო. ბიზნა ივანიშვილმა არ დაფარა რომ ხანდახან გუცფელობა წამოცდება ხოლმე და ზემოდან გიკარნახებს ასე და ვაკეთებ და ანუ შენ როგორ გექნება შენი იდეოლოგია, როცა კარნახი ცხოვრობ, ის რას გიკარნახებს, იმის იდეოლოგია გექნება დღეს, დღეს ხვალ კიდე სხვანაირად გიკარნახებს, სხვანაირი იდეოლოგია გექნება. ამათ ქვეყნის განვითარების საერთოდ სახელმწიფოს როგორ თქვა აი მოწყობის როგორი უნდა იყოს, ამის ელემენტარული გეგმა არ აქვს. აი როგორ ფიქრობ, მომწიფს და საზოგადოება ზუსტად იმისთვის რომ განცხადებული იდეოლოგიის კონკრეტული გეგმების პოლიტიკური ძალა, პოლიტიკურ ძალას გაყვეს, ანუ ვინც პირდაპირ ეუბნება, რომ აი ეს ვარ, მოგწოს, მოგწოს, არ მოგწოს, არ მოგწოს. საზოგადოება ნამდვილად მომწიფებულია, იმიტომ რომ აი ნებისმიერ ადგილზე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თუ დავაკვირდებით და მოусმენ საზოგადოებას, ახლა მე მართლა ული მთელ საქართველოს და მაინტერესებს, აი ელოდებიან ვის გავყვეთ? ზუსტად ამ იდეოლოგიას ელოდებიან რომ გავყვეთ, მაგრამ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ აქ არის სპეციალურად შექმნილი ცნობადი სახეებში, სახეები ტელევიზიებში, საერთოდ მასმედია, გაზეთები ესენი, რომ ძალიან რო გინდოდეს ახლა შენ ჩვენ და ასეთ ძალებს კიდე პაპიოსთან ძალებს ნამდვილად იდეოლოგიურად აღჭურვილ რო იყენ ასეთ ძალებს ფინანსები არ აქვს იმდენ რომ საზოგადოებას თავისი თავი წარუდგინოს და მივიდეს პროექტები ძალიან კარგი ყავს და პირველი ჩვენ საქმიანი ურთიერთობით უნდა მოვიდეს ნებისმიერი ადამიანი შენთან თორე მარტო იმით კი არა დემაგოგიური რაღაც დამოწურებით არც ერთი წუთი საქმიანი ურთიერთობა საქმე უნდა უკვე საზოგადოებას და საქმის გამკეთებელი ხალხი უნდა და აქ მხოლოდ რა ისმის ჩემ ქვეყანაში ყველაზე მეტად მაღიზიანებს საერთოდ ახლა აბასტუმანი იყიდა კი ბატონო იყიდა ეს სრულიად მშვენიერი რა უნდა გავაკეთოთ ისევ სასტუმროები მესმის სამკურნალო ბალნეოლოგიური ცენტრი არის არაჩვეულებრივი და მე თვითონ დავდივარ და ძალიან მიყვარს აბასტუმანი მაგრამ შენ დალოცვილიში რომ მითხარი დიდი საწარმო რაღაცა გააკეთე სადაც და არ მინდა სულ მოახლე ერად ვიქცე რა არ მინდა იმ სასტუმროში ყოველთვის ვიღაცას ვე მოახლო რა ქართველებს ხენ აგონიათ აქ ცოტა არის თავს არ ვარ ჩვენ მოახლეერი სხვანაირი შემოქმედიერი ვარ და ამიტომ გარბიან საზღურგარეთ რომ აქ წვენიათ ამ მოახლეობის დადგება ის მიწას გათოხნის გააკეთებ ჩაისაც მოკრიბავ ხილსაც მაგრამ აი ეს მოახლეობა არ დევს ქართულ გენეტიკაში და წვენია მას შედალოჩულიშვილი ელემენტარულად არც ერთს არ მევაყენებ შეურაცხყოფას მერცხა დამიბარებ გადახედეთ სალონებში თქვა ფეხსაცმლის შემკეთებელი ისინი ყოველთვის აი ვინ იყო ეროვნებით საქართველოში არ ვიცი ყველამ ძალიან კარგად იცის სხვანაირი ერი ვარ ჩვენ სხვა შემოქმედი ერი ვარ და ჩვენ გენეტიკური ფუნქცია ჩვენ გვისწობენ რომ მე ეს ვაკეთოთ რომ გამოვიგონოთ რაღაცა დავნერგოთ ის უამრავი მეცნიერი ყავს უამრავი გამომგონებელი ყავს მაგრამ არა ყველაფერს ბლოკ ამაში ჩადე რა მოხდება თავიდან სოფლის მეურნეობაში რო გასცა ბიზნა ივანიშვილმა ამდენი ფული თუ გახსოვთ თქვენ რომ მოვიდა 2012 წელს რამდენი სტატიაც მქონდა ბევრჯერ სატელევიზიო გამოსვლამდე ეს არის წყალში გადაყრილი ფული არ გამართლდა ხო გამართლდა ზუსტად რომ წყალში გადაყრილი ფული იყო რა გააკეთა ამან იმას შიოდა და წავიდა და ის გაყიდეს ის ისინი ვაუჩერები და ზოგმა ფული მიიტანა სახლში ზოგმა ფული მიიტანა და აბა იმით აყვავებული სოფლის მეურნეობა დამანახეთ ერთი სადმე ამ ქვეყანაში ეკონომიკა ნულის დონემდეა ნულის დონემდეა საერთოდ თვითონ სოციალური მასი რა ხდება შედალოცვილიშვილო სოციალურად დაუცველებს ბინებს კირაობენ მაშინ როცა სახელმწიფოს აქვს უამრავი სახელმწიფოს ბალანზე არსებული შენობები
შეასახლე იქ დროებით ის 2-3 წელიწადში იმფური და აუშენე корпуსი და მიეცი სოციალური სახლები გააკეთე თვითონ რაში ხარჯავ ფულს სათყრი ამას ვიღაცებს კიდე მევახშეებს ამდიდრებენ იმიტომ რომ სულ მევახშეების არის ბინები რო ქირაობენ და ამ ქვეყანას ეკონომიკა არა ფაქტიურად აი ზუსტად მაგას მინდა ისევ დაუბრუნდეთ იმ დიდ დაპირებას ვალებს ჩამოგაჭრით რომელსაც შევეხეთ და თქვენც თქვით და ჩემი აზრითაც ეს იქნება ზუსტად ის ვალები რომლის ამოღების შანსი არ არსებობდა რომელიც ადამიანება თქვენს რომ მორჩა არ მაინდა რაც გინდათ ქენით ჩემს სახელზე აღარაფერი აღარ მაქვს არაფერი დარჩეილი აღარ მაქვს რა უნდა მიქრას ძელზე ვერ გამსვამენ ხო? არ შეიძლება კიდე ვალის ბლუზი ჯერჯერობი ყოველ შემთხვევაში. ესეც ხო არ გამოდის ზუსტად რომ ამ ვითომ ანუ პოპულისტური გადაწყვეტილებით რომ ეს ხალხს ხო ხალხს კი არ ეხმარები კრიზისში მყოფ იმ აკულებს ეხმარებია რომელსაც ფული გასცეს და ვერ ამოიღეს. ეგეც რა არის ილია? იმას გამოსყიდვა ხო არ ხდება? ერთ-ერთი ხერხი არა არა ხერხია. ერთი არა არა ერთ-ერთი ხერხია კიდე ეს ცოტა ისეთი ცბიერი ადამიანის რომ ამით არჩევნებამდე ხალხი კიდე შეიყოლიოს ამ თემით. აუ ვის შეეხება რა შეეხება მოდი რა ხმა მივცეთ ნახოთ კიდე აბა ეგებ გააკეთოს. ბაჭო რა მივცეთ ხმა ეს პროექტი ხო მუშაობს უკვე. კიდე არ მესმის არა არა ეს ამისთვის არის გაკეთებული ხო ეს ამისთვის არის გაკეთებული. ეგებ კიდე მაგრამ მე საზოგადოებას მინდა უთხრა ერთხელ თუ მოგატყუებენ პრობლემა არაფერი არ არის. მეორედ კიდე თქვი რომ არ შევცე, მაგრამ მესამე და მეხუთე თუ მოგყვდები, შენი ნება რა, შენ ხარ გამნაშავე და იტყუე მოდმივა თავი მაშინ რა. იტყუონ მოდმივა თავი და პრეტენზიებს ნუ ეკლებენ ნუ რავის. მე არ მინდა თავი მოვიტყვე და სიმართლე გითხრა. ამ თემაზე კომენტარის ერთი გავაკეთე მარტო. მეფემ გახსნა საჯურჯლე მეთქი და დავამთავრე მეტი არ გამიკეთებია. მაგრამ გახსნის არ არის საჯურჯლე ეს არის უბედურება. არ გაუხსნია. ანუ თან მე პირადად კარგს პირველში რასაც ხედავ, თავიდან იყო ლაპარაკი პირველ ტურზე, რომ აი ეს არის მოღალატე, არა ეს არის მოღალატე. ამან ისქნა, არა ამან ესქნა და უცე მიხვდე რომ ხალხს თურმე ამით ვერ აინტერესებენ. და ყველამ დაიწყო ეკონომიკაზე ლაპარაკი, რომ აი ხალხს უჭირს. მე ნაცმოძრაობაც გამოვიდა და კი ეგო კარგი იდეაო, მაგრამ თუ გინათო რომ ეგო განხორციელდესო, ჩვენ რა აგვირჩიეთ? მაგათი ის რო იყო, რა ქვია, თუ იცი კლიპი, მე გამომაგდეს, არავინ დამიცვა ბანკის ვალებისგან პროცენტები მეცინებო და ვინ აკეთებს? ჯო, ნიკა მელია იყო ახსულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარე. თავისი ხელმოწერი და ნახევარი საქართველოს იქ, რა ქვია, მაშინ ქუჩაში გამოყრილი. და ვი რა რეკლამას აკეთებ? უბრალოდ ამ ხალხს ამნეზია აგონიათ სულ ყველას მთელ საქართველოსში თუ რა ხდება, ვეღარ გავიგე რა. ხო გეუბნები, აი, просто არც ხვენიათ, მაგას ვიძახი, ეს არის დღევანდელი საქართველოსი პოლიტიკოსები, რომ შუბლის ძარღვი გაწყვეტილია. და მას ოღონდ დარჩეს ხელისუფლებაში როგორმე. იმდენად ებღაუჭებიან ამ სკამს, ყველაფერზე მიდიან. იმაგადროს დაინერგა ეს კაცი ჭამიობა საბანკო სისტემაში. კაცი ჭამიობა ზუსტად სისტემური დანაშაული ეს საერთო ჩამოსაწერია, ეს კი არა. დღეს ბიზინა ივანიშვილმა ჩამოწერილი იმას რო გადაგიხდითო კლიანა ჩამოსაწერია ვალები ხალხისთვის, იმიტომ რომ ნულოვან აუქციონებზე სად ხდება რომელ ქვეყანაში რომ 100,000-იანი ქონება 500 ლარში გადიოდეს. ეს სამარცხვინო, ეს დასაჭერია ესენი და ნამდვილად ჩამოსაწერია ეს ვალი. და ახლა თურმე მადლობელი უნდა ვიყო რაღაცა ონლაინ სესხები ხალხმა რო გააკეთა, არც ერთი იმედი რო არა აქ იმას რა ქვია, საფინანსო კომპანიას თურმე აუ გადაიხადა, არა ბატონო. ვერ ვიქნები მადლობელი ბატონო ბიძინა, რაც გინდა უმადური ვიძახო, იმიტომ რომ ხედავ, ხედავ უბრალოდ. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა ხალბატონო ამისა დასასრულს უახლოვდება, სულ რაღაც 2 წუთი დაგჭა და მინდა რომ თქვენ როგორც ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერმა წარგვიდგინოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი არეულობები გამოიწვია პირველმა ტურმა, ჩვენ ნახეთ რომ განერვიულდნენ, ზემოთ ცოტა შეიძლება რაღაც რაღაცები და ჩემი აზრით, ჩემი ანალიზით ჩვენ ვნაველოდოთ საკადრო ცვლილებებს ძალიან დიდს. შეიძლება არჩეული ხალხიც კი ასე ვთქვათ გვერდზე გაციონ და გადააყენონ დავანებებ თავს პატარ-პატარა ჩინ დანიშნულ ჩინოვნიკებს. ესენი უბრალოდ ალბათ ჩამოწერილები არიან, ალბათ. ილია, სამწუხარო რა მოგუშინ გააკეთა ბიზნა ივანიშვილმა ასეთი რაღაც. აციო, იმისო ერთგულების მიხედვით კი არა ვირჩევთო პოლიტიკოსებსო. იყურე რა თქვა, თურმე რამდე იცი რამხელა ბომბი თქვა მაგით? რამხელა ბომბი თქვა? ეს არის უბედურება ქვეყანაში ზუსტად და მე სიმართლე გითხრა, პოლიტიკური პარტიის ლიდერი კი ვზივარ ამ წუთში, მაგრამ ჩემთვის პარტიისში წასვლა ჩემი თვითმიზანი არ ყოფილა. უბრალოდ ჩვენ გვინდა დიდი ცენტრი შექმნა, იდეოლოგიურად შეკრული ადამიანების, რომლებიც ნამდვილად
არსად არ გავიყიდებით ეს გამორიცხულია და ამ იდეას ჩვენ გავიტანთ ბოლომდე და დიდება. უბრალოდ ჩვენ ნამდვილად პარტოვდებით. ნამდვილად ეს ცენტრი ძალიან პარტოვდება და ალბათ ჩვენ გვაქვს გარკვეული ამბიცია, პრეტენზია და მოლა დრო ჩვენი ზუსტად ასეთის, რომლებიც ერთგულების მიხედვით არც ერთ შემთხვევაში არ მიიღებენ თავიანთ არც პარტიაში და არც ხელისუფლებაში ადამიანებს. ბატონო, იმედია რომ გადავალთ უკვე იდეოლოგიურ პოლიტიკაზე, რეალურ პოლიტიკაზე და არა მე საქართველო მიყვარს და დროშას მაღლა დავიჭერს. ეს სამშობლოსი უნდა იყოს. იმის კი არა, ვიღაც პოლიტიკის ჩინოვნიკის. რა თქმა უნდა, ხალხ სამშობლო ხალხია. რა თქმა უნდა, სამშობლოსი და თავისი ხალხის ერთგული. ჩვენი სტუმარი რაც ოლიგარქების არასდროს არ იქნება დამერწმუნდეთ. ადამიანს რომელსაც შეუძლია თვითონ ძალიან კარგად იცხოვროს და უყუროს მის უბედურებას, ისე ძალიან მშრალად ის პოლიტიკურ არენაზე არასდროს არ უნდა გააკაროს საზოგადოება. კი ბატონო, ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი მამისა ჯაფარაშვილი, სახალხო ტრიბუნების დამფუძნებელი და თავმჯდომარე, პრეზიდენტი ასევე ხალხის პარტიის გენერალური მდივანი. ქალბატონო მამისა, დიდი მადლობა სტუმრად მობრძანებისთვის. ეს იყო პროტესტი რადიო საქართველოს ხმაზე. კარგად სადებოთ.